სიძულვილისა და ზიზღის ენა ეს წინასაარჩევნოდ რადიკალების არჩევანია. ოპოზიციის ნაწილი ელექტორატის გულის მოგებას არა ქვეყნის განვითარების კონკრეტულ გეგმაზე საუბრით, არამედ ოპონენტების ლანძღვით ცდილობს. პარალელურად კიევში გაქცეული ძებნილი ლიდერი და უკრაინის მოქალაქე სააკაშვილი ისევ ონლაინ აქტივობებით შემოიფარგლება. დესტრუქცია და არეულობა კვლავ რადიკალების უცვლელი გეგმაა. სასაფლაო არის საქართველო. ქართული სახელმწიფოს სასაფლაო არის. აგერ ჩვენ თვალწინ ხდება მიწის მოყრა. პანაშვიდი გალახტილია, გაშვენებასაც აპირებენ უკვე და ჩაგდებენ მიწაში. ესენი არიან მესაფლავები ქართული. ეპითეტები, რომლებითაც ოპოზიცია ხელისუფლებას ამკობს, შესაძლოა ვიღაცისთვის საგამათოდ კიდევაც ღირდეს, მაგრამ არა მაშინ, როცა სასწორის სპინაზე გამგონი სისპეტაკესთან ერთად თქმელის პოლიტიკური უმციკლობა დევს. საარჩევნო კამპანია მეტწილად არცნობს წესებს, მით უფრო მაშინ, როცა მოთამაშეს პოლიტიკურ ველზე თავისი მაყურებლისთვის მოპაეკრის ლანძღვის მეტი სათქმელი არც არაფერი აქვს. ქართული ოცნება უნდა გავუშვათ მეგობრებო სახლში და სამშვიდობოზე გავიყვანოთ ჩვენი ქვეყანა. წდება, დაკარგავს თუ არა საბოლოოდ ქვეყნის დამაქცევარი. ქართული ოცნება სრულად ლეგიტიმაციას. არასთავაზობს ოპოზიცია ხალხს ხელისუფლების ქვეყნის მართვის სადავეებიდან ჩამოცილების შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ამ საარჩევნო კამპანიიდან ხმა სულ უფრო ნაკლებად ისმის. არადა თითქოს პოზიტიური მომავალიც ოპოზიციამ მათივე თქმით შავ-თეთრი აწყოსფერებში არ უნდა დახატოს. სანამ ელექტორატი ოპოზიციის საარჩევნო კამპანიის თეზისებს წინა წლების აქტივობის ბროშურებიდან იხსენებს, მანამდე ოპოზიციის მთავარი იდეოლოგი დროს არ კარგავს მოვლენები ქვეყანაში სოციალურ ქსელში დაწერილი სცენარით განავითაროს. როგორ მე უნდა მოხერხდეს, რომ ეს ტრაგედია, რაც საქართველოში ხდება, ივანიშვილს და ქოცებს დამსახურებულად შეეტენოთ, რადგან რეალურად ეს მათი ბრალია. ეს იქნება საბოლოო და შეუვალი განაჩენი. 15000 ადამიანი დაგვიღუპა აფხაზეთში, აქ თვეში 1000 კაცზე და მეც ზეგავალთ. მოკლედ, მძლავრი კამპანია გვჭირდება, ივანიშვილი კლავს ეგეთ სტილში. სააკაშვილის ოცნება მაშინ იმაზე მეტმა გაიგო, ვიდრე თავად იფიქრებდა. უმის სამართოდ გასროლილი სტატუსი მოგვიანებით ავტორმაც უარყო. ასეც რომ არ იყოს ოპონენტების დესტრუქციული გეგმები, რომ თავიდანვე წარუმატებლობისთვის არის განწირული, ამაში მართველი გუნდი დარწმუნებულია. პოლიტიკური ინიციატივა დაკარგეს. დაკარგეს საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც აბსოლუტურ სიყალბეზე და ტყუილზე ააგეს ქვეყანაში გადატრიალება, რომ უნდათ მოეხდინათ. ძალიან გაუჭირდათ პოზიტივზე, ანუ ამორჩევისათვის უკეთესის, ასე ვთქვათ, თქმაზე გადაწყობა. ისინი არ არიან მოწოდებული, რომ 2 ოქტომბერს არჩევნების დღეს გააკეთონ სწორება, ისინი სწორებას აკეთებენ არჩევნების მომდევნო დღეს, რომ სცადონ და იგივე სპექტაკლი გაიმეორონ, რაც სცადეს 20-20 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. ისინი მხოლოდ ტელევიზიების წინ იწონებენ თავს და ვფიქრობ, რომ აღნიშნული კამპანია ვერ იქნება წარმატებული, იმიტომ რომ მით უფრო თვითმართველობის არჩევნებში მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენგანი მივიდეთ ხალხთან, იმ ადამიანებთან, რაც აირჩიონ თავიანთი ადგილობრივი წარმომადგენელი. ოპოზიცია წინასაარჩევნოდ ერთმანეთში ჯერ ისევ ძალთა ბალანსის გადანაწილებითაა გართული. სათქმელის ამომრჩევლამდე მისატანად, ვინ რამდენად სწორი გზა არჩია, თუნდაც უკვე მრავალჯერ ნათქვა მის კიდევ ერთხელ მოსასმენად, ეს 2 ოქტომბერს გამოჩნდება, მით უფრო მაშინ, როცა ყველა გზა არჩევნებამდე მიდის.